Etapor şemokredebit hiç gupi, tbilisi, lejavi biz ocağı stumrops, maspiz lops, patoni Samson lejava, kalbatoni Asmat Okropilidze, Zurada, Nikolos lejavi bi, kamarcuba, patoni bu tidi madlubu maspiz lops tviz, gamugit kredi tro, ay rahaniye uyndat kreni, gatsnobada, tkentan stumrobada, çem tviz pativiya, bilet et, madluba maspiz lops tviz. Хайт, потом сасот, თქვენ გარო დაიწყოთ. თქვენ გაგვაცანით ოჯახი. ერთი ხალხასასმელი რაც არის, ჩვენს ოჯახში ხალხური მუსიკის ტრადიცია რამოდენიმე თაობას ითვლის. ჩემი ბაბუა, პლატონ ლეჟავა, საავტორო სიმღერების შემსრულებელი იყო, საკუთარი ლექსები და მუსიკა მას ეკუთვნოდა. ასევე მამა მხატვარი ზურაბ ლეჟავა, Patun Gogi Gelovan s-a înălțat, pe roda sigat, scoada s-a filme și scoate și ores. Da, Patun Gogi, e o ceveni o jahis, se ti gamurce uli pedagogi și el va se itcos, vine de man, oam rau e hafuri simbere și egoa sau. Și îmi dăg mes, de ce mi-e ores, a se vis autorul simbere și a trebuit, o vând, și se împăva și cartul intonației de dacă nu vii, da, zura de Nico, ასევე აგრძელებენ ამ ტრადიციას. ამავე დროს თაობების გამოერთიანებელი იყო სწორედ ეს ხალხური სიმღერა, რომელსაც ჩემი ბაბუაც ასრულებდა, მამაც ჩვენი ოჯახის სხვადასხვა თაობები და ეხა პატარებიც მე მგონი ამ ტრადიციას გააგრძელებენ. რაც შეეხება ამ სიმღერებს, რომელსაც ახლა თქვენ მოისმენთ, უმეტესწილად ისინი შეგვასწავლა ბატონმა გოგი გელოვანმა, მამას მეგობარმა, რომელიც იყო ძალიან დიდი ენთუზიასტი ხალხური სიმღერისა. Man notebiți și ei sau la miznită, teli sa me gobru am gara. Ise te adam mine pe schilom răbiți, mai zăm mai țit coza de dismeni sa argam în ce omin, urtul lăsi singur răbiți, ce spuleba, moa herha man, da, poate și răbiți mimori conda de dida, erter aset ansam, spontan ura ce nu, ansamblu frinții uțo, da, mă grab. Ese ți arat na idat aiam mimoris aspect și, dar în tot fac armoacentam, telnism stelubeps. Unde ai fost rom, bravo film și ți mona ze lor de patoni gogi, dar are niște filme visați, is udzuba, am halhuri singuri sa armocenez. Mă arată didos la tis marginea și se trinul la film și rogurți are mați și huiti ase de desfoa, cam o hatulă pe și am pioni kinematografice. Ai pe rog, și ai mis ca să ne vom indoda, dar și am de gabat. Mă dau să spun, ai babu, babu, accentul, când babu, dar stau la mis procesul rogurico. Rogur ca stau lidat. Trocșirea, ce e naia, zilit, a dat mai soplep și uite, ca să da mușau etnoporul ăsta, se tocmai da. E cam odată, ce e naia, s-a repetitio, procese arconio, vismendit, oamaso, ai și romis procese, s-a însuplat, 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 Da, vicodit rom, mai ești singură pe bolțar, magalizat, gimnaziste, gimnazistă, sala musa buși, ce au tu de heli miscă, micot sau stai să șem, deci misi sau tu singură pe ca să-ți poate și lui Grigol Ruba Kidze sau nici n-au da. Da, misi mego bari. Mama s-a ți sau tu singură pe conda, anu es ralțenere, tau biden, tau văză, gada de iudes. Siparului, halkuri singură, mesi ar tu goniaru. Ai și rătul să ți-am bobe home, mama ta de șultă, da, pe respire, bo. Amis sapir zone, e o sore, te buți cu toba tradiții, să am sos cu tradiții, lui Naiden, hahul singur, e o sore, tau bebi, gama arte, nu vreau să ciun vismend, uzuele se singur, ciun atastele ulu bis mirma, și vi grinov tima, să rom ciun talent zveli, pe s-o bine în mod divert. Da, este tau bebi, gher, tali mod gmisa, să scot gama hatul ba. Ეს ძალად ქართულ სიმღერაზე კიდევ ერთი რამ ის არის სხვადასხვა კუთხეს აქ ძალიან მკაფიო სპეციფიკა, მაგრამ ამავე დროს ფუძენ ამ ქართული ხალხური სიმღერის არის უნივერსალური მთელი საქართველოსათვის. Და კაცმა რო თქვა, შემდეგ გადის უკვე რაღაც კოსმიურ პლასტებში ნამდვილად, იმიტომ რომ საყოველთაოც არის და ღრმად ეროვნულიც ეს ყველაფერი ხალხასასმელია, იმიტომ რომ კოსმოსის რიტმების თარგმანება ხდება, არის დიალოგი მთელ სამყაროსთან. Socialul სივრცეში ადამიანებს შორის, რა თქმა უნდა, ბუნებასთან და რაც უმთავრესია, ღმერთთან კავშირი. Ანუ ეს ტრიადა ღმერთის, ადამიანებისა და ბუნების ერთობა,
ai sorat am singura și are șecrul la răciul lui Biat. Misi Sada, Zena Speros, Ertianuba, Ucoteluba, Tali Samparos, sunt Lianuba. Ai mers gamu cu atos, au fost singur. Ibat, David Hot, mașini, ti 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 Ki baton, aba Samsung, kai srulit, batonma gogim gvasao. Ki, batonma gogim gvasao, es aris megruli singvera. Megrul singveras mogaseneba taks utsnauri nazavi, khis shemtkhovashi ert simple epiuria, zalen didi mashtabi ek, magra zog shemtkhovashi aris saotsrat lirikuli da gushi chamtsdobi. Amiton didi mashtabi ek da didi tevadoba kam singveras. Iso rogorc საქართველოს სხვა კუთხის სიმღერებს და რაც მთავარია ძალიან დიდი ენერგეტიკა აქვს, აიცით, რაც შემართებას აღძრავს ადამიანში, როდესაც ამ სიმღერას ასრულებ, უბრალოდ მოდუნებული ვერ იქნები. თითქოს მობილიზებას იწვევს ეს ყველაფერი. თითქოს კი არა დანამდვილებით ასეა. Alexis Garzeleba, s-a trezit de tavi și structuri. Ise, halcuri simplet. Ca văd un oasmat. Tkveni, ujahis, muzical tradiție, ze, azgătuit. Vin ureru, da, tkveni, da, tkveni, da, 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 თვითონ თემატურად თუ გადავხედავთ ქართულ სიმღერას, გვიჩვენებს, რომ ნებისმიერ მომენტში ცხოვრების ქართველებს ჰქონდათ სიმღერა. Მე უკვე აღარაფერს მაგავს ანუ ზარზე. იავნანიდან ზარამდე. დიახ, იავნანიდან ზარამდე. შრომის დროს, ქორწილის დროს ყველაფერს სიმღერით გამოხატავდნენ, იმიტომ რომ მე ასე მგონია, რომ ქართული სიმღერა ეს არის ქართული პარადიგმის არაჩვეულებრივი გამოხატულება. Რას გულისხმობ? ქართველი ზეიმო, ქართველი მარხულობს მეშვიდე დღეში, კოსმიური არსებობის მეშვიდე დღეში და მეშვიდე დღეშივე ზეიმობს მერვე დღის მოლოდინს. Და მერვე დღე მოგესენებს არის განკითხვის დღის შემდეგ და მარადიული სინათლის და ზეიმის სახელმწიფო პრაქტიკულად ახალი სახელმწიფოს ახალი ერუსალიმის მოსვლა. ეს საოცრად არის ჩვენს კულტურაში ჩადებული. Და სიმღერა, როგორც ზეიმის გამოხატულება, აი ეს არის ღვთისთვის სამადლობელი სწორედ მერვე დღისთვის. ნამდვილად ასეა. Და მართლაც აი თუ შევხედავთ ქართველი ცხოვრების წესს, იქ საოცრად არის შეხამებული, იქ დგორატოვა დღეს ცოტა დავშორდით, ალბათ ენამ ამხილა ჩვენი რეალობა. ქართულ ქართველი ცხოვრების წესში საოცრად არის შეხამებული ასკეტიზმი, წუთისოფლისმი მართ და სიხარული მერვე დღის ზომიერება ძალიან დიდი. ეს ზოგადად ასე. და ეს სიმღერაში ჩანს, სიხარული ჩანს, ასკეტიზმი ჩანს. სიმღერაში, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ქართული სიმღერა საერთოდ ძალიან გავს ხატწერას. Ai როგორც ხატში, ხატის სივრცეში არ შეიძლება მოხვდეს მეორე ხარისხოვანი, მესამე ხარისხოვანი. Ისერა ენისთვის სათქმელი, ასევე ქართული სიმღერაც.
Корчатулы цалагобо სხვა ტიპის სალაგობოსა ხაზგასმით აქვს თავისი ისიც სიხარულისა რა თქმა უნდა და თან ხაზგასმით არის ამ სალაგობოს იმღერაში მისი სპეციფიკა რომ არავის არაფერი შეეშალოს და თან და ძალიან ზომიერია ქართული სიმღერა არის პორტატული საქართველო სადაც კი მღერი იქ სივრცე იბადება სივრცეა ხომ თავი თავი სულიერი სივრცეა აი რატომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სიტყვა სიხარული გაიხარე შემოდის ხო სახარება. სახარება ციხარულს უკავშირდება. და აი ეს სიხარული პორტატულად თან დაპყრობა ქართულ სიმღერას. სადაც მღერი ყველგან იბადება საქართველო. ეს აოცრება და კიდევ ერთი თვისება აქვს ქართულ სიმღერას. ეს არის მისი წარმოუდგენელი კეთილი ზემოქმედება ადამიანის ენერგეტიკაზე. რაც არ უნდა ცუდად იყო და ჩვენ ძალიან ხშირად ავარ დათრგუნულები. იმიტომ კი არა მხოლოდ რომ გარემოება ასეთი. ჩვენ დავკარგეთ შინაგანად საქართველოს ტარების უნარი. Და როგორც კი ქართულ სიმღერას მღერი იმ წუთში იცვლება. მთელი სამყარო თვალი იცვლება ყველაფერზე. ექსაოცრება. იმიტომ რომ იმ წუთში მოდის ოპტიმიზმი, თვალი შენთან არის გრძნობ, რომ ყველაფერი კეთილად ქმნილია სამყაროში. გიყვარს ადამიანი და ასე შემდეგ. იყარდება. ასე რომ ჩვენ მე მგონი ამ საოცარი ფენომენის ხთით მონიჭებულ სიკეთეს ვერ ვაფასებთ. იმიტომ რომ ქართულ სიმღერას ვღეროთ ეს დღეს საქართველო. რა თქმა უნდა უფრო სხვანაირად ვიცხოვრებით. ალბათ თვისებებზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება, ესეც აი კავშირში ალბათ აი ეს ხო რამდენი თვისება აქვს? არ შურს. არძულს სიმღერაში ეს ხო იგრძნობა და ჩანს პირდაპირ და იტყვიან რომ ძანეთ რომ თუ ყველა ვიმღერებთ ან მინიმუმ სმენელი მაინც ვიქნებით რა თქმა უნდა და რა შეეხება თვითონ სიმღერას ეს ვაინიდან დაიწყე კითხვიდან და თვითონ სიმღერა იყო ცხოვრების წესი და კიდე ერთი რამ მინდა ვთქვა საქართველოს ადრე ქონდა რადიოს ერთი არხი მაგრამ ის ერთი არხი ძალიან დიდ სულიერ ინფორმაციას იძლეოდა ისე როგორც ილიას ივერია ალბათ ერთი იყო მაგრამ ტევადი რატომ გახსენებთ ამას აუცილებლად დღის განმავლობაში რამდენიმე კონცერტი იყო ქართული სიმღერის ხალხური სიმღერის და მე მქონია შემთხვევა მარტო ყოფილიყავ სახლში სიმღერა მინდოდა და რომ მღეროდნენ აყვებოდი რომელი ხმაც შემეწლო რომ მეთქვა და რამდენი რამ ყურითაგობს რადიოდან ნასწავლი მაგრამ რა თქმა უნდა რადიო ვერასწავლის თუ ადამიანის გულს არ ემღერება და თუ ყოფა არ არის ასეთი. მომიდოდა ყოფილა შემთხვევა სტუმარი მოსულა ჩვენთან და არ ქონია დიდი გასამასმინძლებელი. ქონდა ვინო ქართული პოეზია და ქართული სიმღერა და დაუვიწყარი საღამოები დაბადებულა იქ. და ის მარტო მე არ მახსოვს. ჩვენი ბებიები და ბაბუებიც იგივე ამბობდნენ. რომ ხინს არ ჭირდება სანოვაკი. კი ბატონო. დიდი მადლობა, საინტერესოდ გითხარით და დამაფიქრეთ მე პირადად. გაბატონო ასმათ, იავნენას თუ უმღეროდით, ამას ხშირად ვეკითხები დედებს და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს კითხვაც და ის პასუხი, რასაც ვიღებ, იმიტომ რომ ფაქტიურად მეცილად სხვადასხვა ვარიანტებს ვისმენ. საინტერესოა. და მე მაგ რავით იქნება თქვენც ისეთი იავნანა გითხრათ, რაც ჩვენ არ მოგვისმენია. არა, მე მასეთი იავნანა არ ვიცი. მაგრამ მე ვიცოდი, მე დედა მიმღერო და კახური იავნანას. კახური რომ არის. იავნანა ალტისტი და ძალიან ხშირად ეუბნებოდა დედაჩემს რომ შენი ნამღერი იავნანა არანაკლები იყო ვიდრე ჩემი სტავლო კონსერვატორიაში და მე სტუდენტები მყავს გოგონები და ვეუბნები ხოლმე მაგას არ დაგეზაროთ ბავშვისთვის იავნანის თქმა ჯერ ერთი პატარა ბავშვი მოიხსენება თუმ ხატივით სუფთა და ბავშვთან ურთიერთობის დროს დედა ისვენებს
ეს არ არის დაღვა. Მე მიკვირს დედები, როგორ გამის დიდებსაც რომ ეძებენ, მაშინაც როდესაც ამის დროითი აუცილებლობა არ აქვთ. ბავშვი არის ფილტრი ნამდვილად, აი მართლა ისვენებ. ბავშვი და მოხუცი. ეს ასეა. მოხუცის გაწმენდილია და ბავშვი სუფთა იბადება. და აი ეს სიმღერა, რომელსაც ბავშვი უმღერი, მისთვის კონსერვატორია ჯობია დიდობაში. Da, მე მახსოვს ზუკა იყო პატარა პირველი შვილია ზუკა და იავნანასარა უმღეროდი მზეშინა და მზეგარეთას რაც არის მატრიცა ქართული სიმღერის ყველა დიალექტს აერთიანებს მზეშინა და მზეგარეთა სულაჩვილის სამსონს ახსოვს ერთი კონცერტი სადაც ჩამოვიდა მე ბოდიშურთის სიტყვა მიგრძელდება შეიძლება მაგრამ ჩამოსული იყო ორგანისტი არაჩვეულებრივი ორგანისტი და მოგესენება თბილისს ყავდა შესანიშნავი მსმენელი და შემსრულებელი ყოველთვის გრძნობს ამ სმენელს. Და იმდენად დახრთოვანდა რომ კონცერტის მსვლელობით რომ შეუთავაზებია რომ თემები მომეცით და მე ვარიაციებს დაუკრავო. მიაწოდეს სხვადასხვა თემა და ბოლოს მიაწოდეს მზეშინა და მზეგარეთა. ვერაფერი ვერსთავი გაუგო ვერც ბოლო. უტრიალა და ახლა არ ვთქვამს ვერბალურად, მაგრამ ვერ გახსნა, იმიტომ რომ სხვა მუსიკალური სისტემაა და ამიტომ მისთვის ის იყო რაღაცა მიუწვდომელი. უტრიალებდა მართლაც და ვერ განავითეთ განვითარებას საერთოდ ლაპარაკი არ მომეტია. ასე რომ მე მგონი რომ მე რომ ღერუთი ჩემშულებთან მზეშინა და მზეგარეთას ეს იყო მუსიკალური ენა, აი როგორც აია ასავო. ბავშვი ნამდვილად ასეა. Da, მოგესენებათ, რომ ქართული ენა არის დამოუკიდებელი ჯგუფი ენების, ხო? სულიად თავისთავადია. ისაც სემიტურს ეკუთვნის, არც ინდოევროპულს და ქართული მუსიკალური ენა, პროტოენა ერთ-ერთი მსოფლიო მუსიკალური მეტყველების ესეთ ფაქტი უნდა იყოს, მე მგონი. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქართულ სიმღერას. Ნიკოლოზ, აი იავნანაზე იანანოთი რო გავაგრძელოთ. ჩვენ ვიცით რომ გაქვში იავნანა. წლების უკან დამიკავშირდა ჩემი მეგობარი ნინო ლარცუნლიანი, რომელმაც მითხრა, რომ იყო ესეთი სურვილი, რომ შექმნილიყო რაიმე იავნანა ჰერელი ბავშვებისათვის. ეს რო გავიგე მე, ძალიან გულთან მივიტანე ესე ახლოს ეს ამბავი და გადავწყვიტე, რომ შემექმნა ეს ნანა და რა თქმა უნდა, საერთოდ არანაირი ინტერესი არ გამოუხატე, გარდა იმისა, რომ მაქსიმალურად ისეთი ნანა შექმნილიყო, რომელიც გაახარებდა იქაურ ბავშვებს. მოვისმინე სხვადასხვა ჩანაწერები და შემდეგ ერთობლივად ასმათმა და მე შევქმენით ეს ნანა, ანუ მელოდიური მხარე უფრო მეკუთვნის, ასე ვთქვათ, და ტექსტზე დედა მიმუშავა. ია და ვარდი. სხვა ჩვენ გვაქვს სიმღერა ია და ვარდო თამარო. ეხლა შეიძლება ეს მარტო ყვავილებთან შედარება არ არის. ია და ვარდი არის საკრალური მცენარეები. შემთხვევითი არ არის რომ აია. აია მეგრულში ძალიან ფეხმოკიდებულია. შემდეგ პელასგებთან იყო ეს აია ფუძე ძალიან დიდი და ალბათ აგიოს ბერძნებმა ქართულიდანაც აიღეს შეიძლება ვივარაუდოთ. ია, აი ია. შემთხვევითი არ არის. ესეც ქართული ენის და ქართული იავნანის ერთობაზე მეტყველებს და ვარდი არის ზეციური ყვავილი აგრეთვე. ია და ვარდი არის საკრალური მცენარეები. ბატონებში ცხოვასია. მუშვარდი და მუშგუჩუჩი. ასე რომ ეს იავნანა, ვარდო, ნანა ნამდვილად არის ასევე ძალიან ძველი საგალობელი ენობრივად და საკრალური და ძველი. კიდევ ერთ რაღაცას დავუმატებ უბრალოდ მოკლედ, რომ ბატონი შალვა ახანიშვილი, რომელიც იყო დიდი მკვლევარი ქართული სამუსიკო ფოლკლორის, ამბობს, რომ სხვადასხვა ქვეყნებში არის ეს ნანები, მაგრამ რაღაც ურიცხვი რაოდენობა საქართველოში. მართლაც გამორჩეული ამ თვალსაზრისით ეს ქვეყანა, როგორც ჩანს. ეს არის ობიექტური მონაცემი მეცნიერული კვლევის შედეგი. მე რამეს გავიხსენებ, რომ სტუმრად ვიყავი ჩემ ნათესავთან და მახსოვს რომ მისი ბავშვი არ იძინებდა და მეუღერი ცოტახანი აბა გამიშვი მე დავაძინო და ეს ნანა უმღერე ცოტახანში დაიძინა ძალიან მარტო აი თელი განწყობით აი როგორც ჩემ შვილს ისე უმღეროდი და
დაიძინა სხვაშორის დღემდე ახსოვთ ეს როგორც ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი. Და სხვაშორის კიდე ისიც აღმოჩნდა რომ ადრე ნანებს მამაკაცები წმერდნენ რადგან ის იყო ძალიან ძველი და სარიტუალო სიმღერა. ეს არ არის მარტო ყოფითი რომ ბავშვი დააწნარო და დააცინო. ეს ნამდვილად იყო უძველესი საგანი. Faktivurat deda, nu mai mamaț, bavș, samqaro șesagib informațias aqvdis pirvel jerze simgrede da ionanati albat, kho, duro. Ai randomime dgis ari, kho, am pirveli ve dgis pshegmilia ro utqet es informatsia. Igi ai mzeshinas tekstso chaurtavro, rogorts ari, mit teksti mocemuli da. Ratkomaunda, pirvelesat samqaros etsnoba albat. Tumce mama cățevi ramdeantec mai vici ucățărat, ramdeantec mai vici băușepten chiar mgărune, ești hat și mgărune, Ionana. Rugurța ceas de ideda sunt mgărune, radgan. Sakartul uști șobi este uhtomil, gamu gonili arari. Ținare cristianului hanac am cultistui sem zadevăt. Gange buligo es mi zadevistui. Im tavit fel. Tavar cuit rogor? Heruli nana. Iavananana nina, Vardonananana nina, Agare Ramadagazina. Iavananana Vardonana, Agare Ramadagazina. Agare Ramadagazina. Savela zeda, aklamit gaskode zeda, anagelos visktev zeda. Žiga ceus patara heri, maragalitis per zeda. Maragalitis per zeda. На нас детрит кбила да, акванс гирце уфтхила да, акванс гирце уфтхила да. Ие сом хедрада гакуртха, ахтис мшобел машвила да. Тис мшобел машвила да. Tagi peros parashubi, madal magi orgi samo, madal magi orgi samo. Ime dada sakara tveloci, dzeo kuru muhisa, o, dzeo kuru muhisa. Amitom zemot naklepat adiodnen kalebi. Ai seve rogorc chuniri, chuniri titon dakures tvalsazrisit, kalistvis mouxerxebelia, kho? Da, changi kide mama katsuri ratom ari, itro changs agzetsiuri tsqoba da chuniris tembri mitsa. Tavisi mraval intonatsiurobit. Ай, амазе сапикралия, имиторо. Чვენ мере უკვე მე-19 საუკუნეში გამოვედით ამ სემანტიკური პასუხისმგებლობიდან და უკვე იმის მიხედვით გადავედით ესთეტიკურზე და ძველად ესთეტიკური ექვემდებარებოდა საზრის პირველ რიგში. Имиტო იყო ძალიან ესთეტიკური და იმიტო იბადებოდა რომ საზრისი იყო მთავარი. Მაგრამ თუ ჩვენ ჩაუყვირდები და ვისაც შეხვედრა აქვს საერთოდ ქრისტიანულ და საერთოდ სამყაროს სიმბოლიკასთან ეს ველი კულტურა მასე აგებული ნამდვილად.
ფორმა სამკურნალო თერაპიას უწოდებენ, არტ თერაპიას უწოდებენ, ანუ მკურნალობა ხელოვნებით, ხო? Ну ан ахатვინებენ ბავშვებს, ან უმღერი, ამღერებენ, ან აკრავინებენ, ან და აი ეს აი ბატონები, ხო? ბატონები საქართველოში იყო, ეს სამკურნალო სიმღერა. Ну ის თავისი ჟღერადობით და თავისი შინაარსითაც ესე იგი აი ადამიანის დაავადებების დროს უმღეროდნენ ამას ბავშვებს და აი ეს ფუნქცია ქონდა, ესე იგი სრულად კონკრეტული ფუნქცია ქონდა ამას. და სხვა წურს ეხა არსებობს სხვა სხვა მოსაზრება, რომ ზოგი ამბობს, რომ რაღაცა წარმართულია, ზოგი ამბობს, მაგრამ ქართულ კულტურაში ეს მთლიანობა არის, აი ესე იგი წარმართობა ემზადებოდა ქრისტიანობისთვის და ქრისტიანობაშიც კიდე აი ეს რაღაცნაირად ორგანულად ადავიდა, რომ და ძალიან ბუნებრივია, ანუ აი ყველა ეტაპი ქართული კულტურის. აი ეს სამკურნალო სიმღერები მართლა ძალიან დადებით გავლენას ახდენდა და ახდენს ადამიანზე. ფსიქოლოგიურადაც და სხვანაირადაც ალბათ. ხსენებ, თავარი ამბავი ის არის, რომ დამოკიდებულება არის ესეთი, რომ რაც არის აი მაგალითად დღეს ახლა იმდენ თემა გაიშალა, რომ ღირებულება რაც არის, ფასეული რაც არის შენი, ამის დაკნინება, ამის გვერდით გადაწევა, ამაზე ქილიკი, იმიტომ რომ აი ჩვენ საუბრობდით დღეს, რომ თამადობასაც როგორ დასწრინია, ხო? დაიწყე სადღე გრძელოები, ანუ დაიწყე რაღაცა ესა და ესეც ნუ სადღაც არის ხელოვნურად შეიძლება ითქვას, არ ვიცი ხა. ამიტომ კაფეო და გავუმდის ეს მაგრამ ეს ხელოვნურად ხდება და როდესაც ადამიანი თავის ტრადიციებს ივიწყებს, შემდეგ ის უკვე კარგავს იმ თავართვისებებს, რაც არის მისი შემოქმედებითობა, მისი უნარი, რომ ზოგადად განავითაროს როგორც თავისთავად, ისევე საზოგადოებაში შექმნას რაღაცა ღირებული და ესეთი ადამიანები უკვე ყველანი ერთმანეთს ემსგავსებინა. აი, თქვათ რომ ავიღოთ ესპანელი ადამიანი, რომელიც თქვათ თავისი კულტურის წარმომჩენელია, არის კარგი გიტარისტი, კარგად იცნობს თავის ტრადიციებს. თქვათ ქართველი ადამიანი, რომელიც კარგად იცნობს თავის სიმღერას. ეს ხალხი რომ ერთმანეთს შეხვდნენ, ბევრად უფრო საინტერესო შეხვედრა მოხდება, იმიტომ რომ ორი კულტურის, ასე ვთქვათ, თანხვდენა დიდ სიმდიდრეს წარმოშობს, როგორც სიტყვაზე სხვადასხვა ფერები მხატვრობაში. და დღეს ამ ყველაფრის წაშლას რო ცდილობენ, უკვე ყველანი ერთმანეთს ემსგავსებიან. Ну, თითქოს განსხვავება აღარა გერმანელი, ესპანელი, ქართველი, ვთქვათ, ინგლისელი, შეიკრიბებიან, ყველას ერთნაირად აცვია. ყველა ვთქვათ, სვამს ამ კოკა-კოლას, ინტერესების სფეროც ერთი და იგივე და ეს განსხვავებულობა, რომელიც მთლიანობაში დიდ სიმდიდრეს იძლევა,
ამის წაშლა საბოლოო ჯამში ყოველი ქვეყნისათვის არის ძალიან ცუდი და ეს ნამდვილად ესე ხდება, აი მიზან მიმართულად. თითქოს აი ირონიის იმით დაიწყეს დაცინვით, რომ ეს თამადობა რა არის, მოსაბეზრებელი, კარგი ხა სადღეგრძელოები ხო არ უნდა ვთქვა და მე მახსოვს საფრანგეთში როდესაც სწავლობდი ერთხელ, ნუ მეგობრები შევიკრიბეთ რაღაც პატარა სუპრასავით იყო და ამათ დაასხეს ღვინო და პირდაპირ დაიწყეს და რა მეუთხარი მოიცადეთ ახლა მე გასწავლით ჩვენთან როგორ ხდება და იმდენად მოეწონათ ეს ანუ მათთვის რაღაცნაირად უცხო იყო და ძალიან მოეწონათ ანუ ეს სიმდიდრე ეს სილამაზე რომელიც სულიერიდან დაწყებული მატერიალური დამთავრებული ყველა შრის თვალსაზრისით არის ძალიან მდიდარი და ლამაზი ამის უარყოფა არის საზიანო პირდაპირ და ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა გადარჩეს რომ ამობენ აბა აღჩენებლობა გზების დაგებას რა მნიშვნელობა აქვს თუ იქ ვინც გაივლის ის შინაგან და არ არის მდიდარი აი დედა მახსენე რომ კოლექსის გაგრძელება სუფრა არ თერაპია ვახსენეთ მეც გამიგია რომ აი ასწავლიან სიყვარულის გამოხატულებას აზრის გამოთქმას და ჩვენ ეს ყველაფერს უფროსთან გვაქვს თამადას აქვს დედას ეფერება სამშობლოს ეფერება ერთმანეთის მოსმენის აი კულტურა ათასი რამ ხდება ხო სუფრაზე და ჩვენ თუ ეხა ესე დავიწყებთ რომ ასე ვთქვა სიმბოლოც არის იმ თვალსაზრისით რომ პური და ღვინო როგორც მაცხოვარმა აზიარა თავის მოსავლეები და თვითონ თამადა მაცხოვრის სიმბოლოა ასე გამოდის იმიტომ რომ და თან აქ კიდე არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არსებითი მომენტი რა წმინდა გამომხდარო რა აი შესაძლოა ტრადიციების გაგრძელებაზე საუბარი იქ ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ აი ამ ტრადიციის განმაპირობებელი შინაარსის გააზრება და ამ შინაარსზე აი ამ შინაარსიდან გამომდინარე გაგრძელება და რატომ ახლა იმიტომ რომ თუ ახლა ტრადიციას თქვა ჩვენ შევხედავთ ხოლმე ისე ჩვენი წინაპრები აკეთებდნენ ამას და უბრალოდ ამიტომ გავიმეორებთ მაშინ ესე იგი იმის საზრის ვერ გავიგებთ და აქ მთავარი არის სწორედ ის რომ ეს შექმნა იმ უნივერსალურმა ფასეულობამ ну ქრისტიანობამ რა თქმა უნდა და ასევე ქრისტიანობასთან ერთად საერთოდ ამ საკაცობრიო და უნივერსალურმა ფასეულობამ ანუ ეს წარმავალ რაღაცაზე კი არ არის დაფუძნებული რამე ეს არის დაფუძნებული მარადიულზე და ფორმას მე ყველა თაობაში რაღაცა თავისებურს იძენს. აი, როგორც სატაძრო არქიტექტურა, ხო? ხა იქ შინაარსი ხო ჩადებულია უნივერსალური. ახლა თქვა ბაზილიკური ტაძარი შეიძლება ცოტა სხვანაირია, თქვა ჯვარგუმბათოვანი ტაძარი სხვანაირია, მაგრამ იმაში ხო ის უნივერსალურია ჩადებული, ხო? მარადიული. ასევე ქართულ კულტურაში და სხვა კულტურებშიც ახლა ალბათ, მაგრამ აი იმიტომ არის ის ღირებულება ზუსტად. ამ ფორმაში ჩვენ თუ დავინახეთ რაღაცა უბრალოდ წარსულის გამეორება, მაშინ ამას ვერ გავიგებთ რა არის და ის სწორედ ის არსის ღერძი რამაც ეს შექმნა, აი ის უნდა გავიაზროთ და მაშინ იგივე ის ადამიანები ვინც შეიძლება რაღაც ირონიით არიან ამის მიმართ გამსჭვალული და რაღაცა თუ მიხვდებიან ეს რა არის ატიოსანი ადამიანი ამას უკვე აღარ დასწინებს ბატონო სამსონ თქვენ შექმნილ სიმღერაზეც რო გითხრათ ანუ თქვენ საავტორო სიმღერაზე რომელსაც ქვია ლეჟავების ღიღინი ახლა როგორ გაჩნდა ეს სიმღერა მოგესვენებათ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ყურს რამდენად აქტუალურად შემოდის შენში ეს სამუსიკო ფორმები და საბედნიეროდ ბავშვობიდან ასეთი შესაძლებლობა მე მქონდა და როდესაც შევისწავლეთ კიდევ ეს სიმღერები, განსაკუთრებით ყურადღება მივაპყარე ლეჩხუმურ ფოლკლორს, სასიმღერო ფოლკლორს და იქიდან დაიბადა და შემდეგ თვითონ ლეჩხუმში მოგზაურობის დროსაც საოცარი საბერძნეთობა დასტოვა იქაურმა ლანდშაფტმა. ლადვასათიანის პოეზიის მთელი მადლი უფრო შესაგრძნობი ხდება, როდესაც იქ მოხვდება ადამიანი. და რაღაცა დაგვარად ეს დაიბადა თან ლეჩხუმურ სიმღერას აქვს საოცარი სინთეზირების გამოხატულება რა კუთხით იქ სვანური მონუმენტალიზმიც არის რაღაც რაჭული სირბილი ზოგ შემთხვევაში იმერული ფთიანობაც ანუ სხვადასხვა კუთხეების რაღაც ერთგვარი ნაზავი თან ისეთი რომ არსერზე არ დაიყვანება რაღაც თავისი სპეციფიკა როგორც ლანდშაფტსაც როგორც ლანდშაფტს ხო ასევე მაგრამ ლეჩხუმური და ამიტომაც მე მითუმეტეს როდესაც ლადოსათიანის სახლ მუზეუმი ვნახე და ამან კიდევ ძალიან ძლიერი ინსპირაცია მოახდინა
Pe rogurgat se simgara gacinta. Un mufta este ru gitaris, gitara sunt dialogii trusa. Și am de gogo și eu să detrum sam hmone voși garda gosaha. Ai ce adu, taba? Ha, gitaris te-a hlăbit ceva sulu, tu gitaris gara. Ah, da, gitaris gara și mi-a hlăbit. A, că Vadile u tielo da uderia vananina Arudi vadilo tielo da uderia nanine uda Pabuo. Tia. Tu cred că e magre. Arce am utvalit romelia, mici autor muzica da. Tia. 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 Salam Musa Gulski Čaptuiz Garda, Rumis Teksti Asebe Mase Kutnis, Aris Svasim Erebis, Heli Misken Micocavs, Sakat Meši Šeparula Melada, Gimnazisti Gimnazistka. Ola Simera, Salam Obo Sahumaro Simerebi, Ari Misi, Tumse Salam Musa Gulski Čaptuiz, Ako vam da su pro seriozuli povezija nam bilat. Pes Simerebi, Zalijan Saparelija, Ako vam da čemtuiz. Da, ce am eugles tânărtat, Veriko Pilișultan, gitarist tânhlebit, hmepși, gavaketet, sakatmeși șeparula melas, versia. Veriko! Bam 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 mirari ari no bam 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 mirari ari no bam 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 mirari ari no bam bari no bam sakas me shishe barula mela kat me se chuchule boda tela sen mama loga chume Bum bum bum, mirari-ari-do, bum bum.